Մանանա Մանջգալაძემ დაადასტურა რომ კლავობაში 16-წლიანი პრეზიდენტის მიერ შეწყალებული პიროვნება პრეზიდენტის პრესპიკერი განმარტავს რომ სამართალდამცველების მიერ დაკავებული იმ 92 პატიმრის შორის იყო ვინც პრეზიდენტმა შეიწყალა თუმცა დაზენს რომ ის სოზარ სუბარის მიერ მიწოდებულ სიაში ფიგურირებდა აღნიშნულ სიაში კი ის ჯანმრთელობის დამძიმებული მდგომარეობის გამო მოხვდა დეკემბერს მინის სუბარის თხოვნის საფუძველზე შეწყალებული პირი რომელმაც 9 დეკემბერს დანაშაული ჩაიდინა და რომლის საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 102 მუხლით რაც გულისხმობს განზრახ მკვლელობას იდენტურია მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ აღნიშნული პირი 2007 წლიდან ყაჩაღობისთვის იხდიდა